ძალიან ბევრი ტურისტისგან მსმენია, რომ ჩვენი ბათუმის სანაპიროზე მზის ჩასვლაც ძალიან დიდ ემოციებს იწვევს. პირადად მე განმისთია რამდენჯერმე და ალბათ ყველა ბათუმელს და ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა. Sharshan, ესე იგი ერთ-ერთი ცნობილი კომპანიის კრეატიული მენეჯერი იმყოფებოდა ბათუმში. არ დავასახელებ ახლა კომპანიის სახელს, რეკლამა რო არ გამოგვივიდეს და შემდეგ ესე იგი ეს მზის ჩასვლის ფერი და ბათუმის ფერები გამოიყენა ავტომობილის ბრენდის ფერის მისაცემად. ყველამ ვიცით ეს ავტომობილი, შეგიძლიათ ინტერნეტშიც ნახოთ და ზუსტად ბათუმის სახელწოდებით არის ცნობილი ეს ავტომობილის ბრენდი. შესანიშნავია, ხო? რომელიც გაყიდვებში უკვე გაიშვა. ასე რომ არანაკლები ფერები გვაქვს ბათუმში, მოკლედ ამის თქმა მინდოდა. ტურიზმზე საუბარს განვაგრძობთ. მე ალბათ ხსმენია ღვინის ტური. ველოტური, ასევე ხსმენია, ესე იგი სხვის ტური, მთის ტური, მაგრამ თუ იცი სათავგადასავლო ტური რას ნიშნავს? სათავგადასავლო ტური ის სწორად რომ გამოვიცი. აა, ვიცი და არ ვარ სათავგადასავლო ტურში ნამყოფი, ალბათ რა თქმა უნდა, შედის კარავი, ფეხით მოვლა, ველოსიპედით თუნდაც, საოცარი, საოცარი ემოციები დაშნულების ადგილზე და არის ალბათ საოცარი ემოციები, ნამდვილად, იმიტომ რომ ბუნებაში, გაშლილ კარავში გაათიო ხამე და მოინახულო შესანიშნავი ადგილები, ეს არის ალბათ ერთ-ერთი დასამახსოვრებელი ტური ადამიანის ცხოვრებაში. თან ეს პროცესი, როდესაც მიდიხარ, ადიხარ მთაზე, დალაშქვის პროცესი არის ძალიან დიდი ემოციების ბმა. თუმცა დიდი დისკომფორტია და ალბათ არსებობს ადამიანები, ვისაც ეს არ შეუძლია და უფრო კომფორტული დასვენება არის მათთვის ვისაც. თუმცა ჩვენ ახლა სტუდიაში მოვიწვით სტუმარი, რომელიც სწორედ ამ მიმართულებით ახორცელებს საქმიანობას ტურისტულ სექტორში, გიორგი მეგრელიძე, პინჯორძიას დამფუძნებელი და ასევე სათავგადასავლო გიდი, მოლაშქრე-გიდი ესე უკვე. მოგესალმები. სწორად რომ თქვა გიორგი, მოგესალმები. შენი აღჭურვილობით ხარ მოსული დღეს ჩვენთან სტუდიაში. ბევრნაირი ტური არსებობს, როგორც მე და მერი ჩამოთვალეთ, ხოლო სათავგადასავლო ტური ძალიან საინტერესოა ჩვენთვის. თუ შეგიძლია გვითხრა, რას ნიშნავს ეს, რა ასპექტებს მოიცავს და როგორ შეგვიძლია მასში მონაწილეობის მიღება? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მოდი ჯერ დავიწყოთ იქედან, რა პოტენციალი გვაქვს აჭარაში და რატო ჩამოდის ამდენი ტურისტი აი ამ მიმართულებით. საინტერესოა. ამ პატარა კუთხეში ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად ყველაფერი დაწყებული ზღვიდან, შემდეგ უკვე იქ კოლხური ხელუხლებელი ტყეები და ეროვნული პარკი, იქეთ ავდივართ წიწვოვანი ხეები, ალპური ჩანჩქერები, ალპური მთები, მდელოები, ამას ყველაფერს ემატება კიდე სოფლის ყოფა და ტრადიციები, ავთენტურობა და აი ეს ყველაფერი, მოკლედ ესე რომ ვთქვათ, პატარა სამოთხე გვაქვს სამოთხეში საქართველოს. კი ბატონო, გეთანხმებით, ნამდვილად. ხო, ჩვენთვის ეს რა შეიძლება ისეთ საინტერესო არაფერი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ აქ გავიზარდეთ, აქ ცხოვრობთ, მაგრამ ტურისტებისთვის ეს არის ძალიან მიმზიდველი და ესეთი ადგილი, აი ესეთ პატარა ადგილას რომ ამდენი რაღაცა იყოს, ძალიან ცოტა არის მსოფლიოში და აი ტურისტ შეიძლება დაჭირდეს 1-4-5 ქვეყნის მოვლა, რომ ეს ყველაფერი ცალ-ცალკე ნახოთ. ჩვენ ეს ყველაფერი აჭარაში გვაქვს. ეს ამიტომ არის საინტერესო ეს ჩვენი რეგიონი. მართლაც უნიკალურია, ჩვენ ახლა კადრში ვხედავთ თავად გიორგის, რომელიც მოლაშქრე-გიდია, აი წეგან ჩანჩქერში. კი ბატონო, დიდი კანიონი. სწორედ ეს კანიონი სათავგადასავლო ტური. ანუ უნიკალური რეგიონი გვაქვს მართლაც აჭარაში. უნიკალურია ამ კუთხით, ყველაფერია თავმოყრილი, სამზარეულო, მთა, ჩანჩქერი. სწორედ ამიტომ გადაწყვეტი ალბათ, ხო, ამ სფეროთი დაკავებით, თუ ბუნებრივი პირობები არ გიწყობს ხელს, ვერ განახორციელებ ამ ტურს ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა გიყვარდეს ეს საქმე, მთა უნდა გიყვარდეს, ბუნება. ჩვენ გვაქვს ესეთი გამოთქმა, ну, არსებობს ესეთი გამოთქმა, რომ თაში როცა მიდიხარ, ტოვებ მხოლოდ ნამკვალებს და მოგაქვს მხოლოდ ფოტოები. თუმცა ჩვენ რეალობაში დავამატეთ, მოგოს ფოტოები და ნაგავი, როგორც ჩვენი ისე სპისი. აა, ეს ხარაფა. ეს სპისი ნაგავი. კი, ამიტომ უნდა გიყვარდეს ბუნება, რომ აი სპისი ნაგავი აიღო და წამოიღო და გადაყარო ქალაქში. გიორგი, ძირითადად სათავგადასავლო ტურზე რომელი ქვეყნის მოქალაქეები ინტერესებიან თუ საიდუმლო არ არის?
აი ძირითადად ევროპელები, თუმცა ესე გამოყოფით ვერ ვიტყვი, ყველა ძალიან ბევრი ადამი თითქმის ყველა ინტერესდება ლაშქრობით, კანიონინგით, სხვათაშორის ახლა დავამატეთ სრულიად ახალი მიმართულება, თოვლის თხილამურებით ლაშქრობა, სულ რამდენიმე დღის წინ გავიარეთ წვანეტების ბილიკი. ეს არის ზამთრის ლაშქრობა თოვლში, თოვლის თხილამურებით, ანუ ეგრეთ წოდებული თოვლის ბახილებით, ფეხსაცმელებსაც უძახიან. და ეს არის ახალი მიმართულება ჩვენთან აჭარაში, თუმცა ეს ევროპაში ძალიან ტრენდული არის და ძალიან საინტერესო გამოცდილება, ესე რომ ვთქვათ. კიდევ რა მიმართულებები აქვს სათავგადასავლო ტურს, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ხშირად ველოსიპედითაც ინტერესდებიან, ხო, ტურისტები? ხო, რა ველობილიკების საშუალებაც არის, კონკრეტულად არის ინფრასტრუქტურა მზად ამისთვის, სამთო ინფრასტრუქტურა ველობილიკების მარკირება ეხა მიმდინარეობს, სხვათაშორის ტურიზმის დეპარტამენტი, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, ბევრ კარგ საქმეს აკეთებს მიმართულებით. აი ეხა თქვენ კაცი ხედავთ თოვლის თხილამურებით ლაშქრობას, რაზეც წეღა მიცაუბრეთ. ხო, და ძალიან საინტერესო არის ასევე კანიონინგი, რომელიც სრულიად ახალი მიმართულება ასევე ჩვენთან აჭარაში, მაგრამ ძალიან გასგულისხმობს კანიონინგი, აბა. ეს არის მდინარის ხეობაში დაშვება, ძირითადად ჩანჩქერებზე თოკებით დაშვება. და ჩვენ გვაქვს ახლა ორი კანიონი გავხსენით. ეს არის უჩხოს კანიონი და კაპნისთავის კანიონი. კაპნისთავი არის ძალიან მაგარი მიმართულება, იმიტომ რომ რვა ჩანჩქერი არის ერთმანეთზე მიყოლებით, ანუ რვა დაშვებას ვაკეთებთ ჩანჩქერზე და ძალიან ექსტრემალური ტურისტული მიმართულება არის, ესე ვთქვათ. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ექსტრემალური ტურს გულისხმობს, ხო, ალბათ. კი, ვისაც ექსტრემი უყვარს, შეუძლია უკვე აჭარაშიც. კი ბატონო, აი ესეთი ესტუმროს ამ ადგილს. იცით რა მაინტერესებს? აი მაგალითად, ვინც არ არის ამ სფეროში ესე გაცნობიერებული, პირველ რიგში რა უნდა ვიცოდეთ? აი მაგალითად, წავედით კანიონზე. როგორ უნდა დავლაშქროთ და რა უნდა ხდეს თან? კი, რა ნივთები რომ გამოვიყენოთ და ვიყოთ დაცული? დიახ, სხვათაშორის კანიონის დალაშქრა ესე ინდივიდუალურად არც ისე მარტივია, აუცილებლად აქ ჭირდებათ გადამზადებული სერტიფიცირებული ინსტრუქტორები. ეხლა ჩვენ მარტო ვერ შევძლებთ. არა, მარტო ვერ შევძლებთ. აუცილებლად გიორგი უნდა გვახდეს ან სერტიფიცირებული ინსტრუქტორები, რომ გიორგის უნდა დაუკავშირდეთ. არაფერი, თუმცა შეგიძლიათ. იმიტომ რომ გადამზადების კურსების გარეშე შესაძლოა ტრავმა მივიღოთ, ხო, მარტივად, იმიტომ რომ ეს არის სპეციალური აღჭურვილობაც არის მაგისტვის საჭირო. გარკვეულ რისკებს შეიცავს ეს ექსტრემალური ტურები და არიან ადამიანები, რომლებიც დიახ, თქვენ შეგიძლიათ დააკავდეთ ლაშქრობით და კემპინგით, რაც ასევე ძალიან საინტერესო არის და უსაფრთხო. უსაფრთხო არის ბევრად და აი მე შემიძლია გაჩვენოთ თუ გაინტერესებთ, რა აუცილებლად გაინტერესებთ, შეგიძლიათ წაიღოთ ლაშქრობა. კი, აუცილებლად, აი მე არ ყოფილა. ეს მინდა გითხრათ, რომ ეხლა ჩემ პროექტში მონაწილეობ გიორგი, როგორც ვიცი, პირველ კლასელებთან სკოლებში დადიხარ ხოლმე და ასწავლი, ხო? დიახ, არამხოლოდ პირველ კლასელებთან, სხვათაშორის თამუნა ორაგველიძის ინიციატივით ეს არაფორმალური განათლების ფარგლებში ჩვენ დავიწყეთ უკვე სკოლებში ლაშქრობის სწავლება, როგორც თეორიული ისე პრაქტიკული. შემდეგ უკვე კოლეგებმა ერთად ჩამოვაყალიბეთ ასოციაცია მოლაშქრე-გიდების და ეხლა ვაპირებთ არამხოლოდ მოსწავლეებისთვის, არამედ ზრდასრული ადამიანებისთვის ამ კურსის გატარებას. კი, იმიტომ რომ მე რო სკოლაში მესწავლა, ეხლა არ დავინტერესდებოდი აი ამ ზოგადად კულტურის ჩამოყალიბება გვინდა, ლაშქრობის ჩამოყალიბება გვინდა. გაჩვენებ რა. მოკლედ დღეს დიდი შესვენების მაყურებელს გიორგი მეგრელიძე აჩვენებს, ესე იგი რა უნდა წაიღონ ლაშქრობის დროს, თაში, კემპინგზე და ასე შემდეგ. აუცილებელი ნივთებია ეს. აუცილებელი და სასურველი ნივთები. ესე რომ დავყოთ. აუცილებელი, აუცილებელი ნივთები. სხვათაშორის მეც არ ვიცი და ეხლა გიორგი გვასწავლა. აუცილებელი ნივთები არის. არა, ვიცოდი. არც მე არ ვიცი. პირველი ხუთი აუცილებელი ნივთი. დიახ. პირველში ზურგჩანთა, კარგი ზურგჩანთა, კომფორტული. შემდეგ რაც აუცილებელი არის, პირველადი დახმარების ჩანთა, რომელიც არაზურს არ დაგჭირდება, მაგრამ მაინც უნდა გქონდეს. კი ბატონო, შეიძლება. ჩვენ შეგვიძლია ასევე წავიღოთ ფანარი, იმიტომ რომ თუ მივდივართ რამდენიმე დღიან ლაშქრობაში, მაშინ აუცილებლად დაგჭირდება, თუნდაც ერთ დღიან ლაშქრობაში მივიდიო და შეიძლება დაგვაღამდეს. ეს არის შუბლის ფანარი. დიახ, ოღონდ პირიქით. პირიქით. გიორგი, თუ საიდუმლო არ არის, რა იგულისხმება პირველად დახმარების ნივთებში, ანუ რა არის, თქვა ალბათ ბამბა, სპირტი. შეიძლება
ეს ძალიან ინდივიდუალური არის, შეგიძლიათ ბევრი რაღაცა თქვენგან გამომდინარე. დიდი, მაკრატელი. რაც დაგჭირდებათ ის ჩაავაგოთ უკვე გამოცდილებიდან გამომდინარე. მოთ უნდა იყოს ზოგი აუცილებელი და ალერგიული. შეიძლება რაღაც ხელი გაიკაცროთ, ფეხი. აუცილებელი. და ეს აუცილებლად უნდა ქონდეთ ყოველთვის ჩანთაში. აბა შემდეგი რა არის? ესე იგი ზურგ ჩანთა. შუბლის ფანარი. შუბლის ფანარი. პირველადი დახმარების ჩანთა, სათვალე. რომელიც სპეციალურად სპეციალურად სამთო სათვალეა, დიახი, იმიტომ რომ მთაზე გამოგვადგება როგორც ქარში, ასევე მზეში. მზეში, იმიტომ რომ დაიცაცული იყოს ჩვენი თვალი. თუ დაგვერდებით გვერდებითაც გვერდების დაცულია გვერდიდან, კი ბატონო. მზისხივებისგან, იმიტომ რომ საფულში ძალიან ისეთი ჰაერია მით უმეტეს მთაში. და შემდეგი ნივთი შემდეგი ნივთი ეგრეთ წოდებული ჯაყვა. ჯაყვა, რომელსაც აქვს ბევრი ფუნქცია, შეგვიძლია სასმელი გავხსნათ, საკვები დავჭრათ და კიდევაც გადავჭრათ თუ რამე დაგვჭირდება ხის ტოტი იქნება. ეს ფათაშორის ამაზე დიდი დანა საერთოდ არ არის საჭირო, ეს მაგით წამოვიღებ ადამიანს. მე ამას ხმარ უპირდადათ, ამაზე დიდი არ არის საჭირო. იმიტომ რომ ან მაჩეტებით საჭირო არ არის ძაა. არანაირად არ არის. ცხოველს თუ შეხვდა გარეული ცხოველი, მაინც ვერაფერს ვერ უზა, ვერცავით, ვერცივი და ყველა ზედმეტი წონა და ეს სრულიად საკმარისია, უფრო აუცილებლად ეს უნდა ვატაროთ ჩანთით, იმიტომ რომ ვიცით რომ დანისტარება შეიძლება და აუცილებლად უნდა გქონდეს ჩანთი. შემდეგი ხა არის მეხუთე თუ მეექვსე? აა, ხო. ძალიან საინტერესო, მე პირადად ამის გარეშე არ დავდივარ, ეს არის იბეთანო. ეს არის ყავის ან ჩაის მოსადუღებელი. მოკლედ, შე კომფორტი განია. ესე რომ თქვა. ეს არის დამატებითი. აბა შემდეგი ნივთები. გიორგი, ამ პროექტის ფარგლებში ბავშვები როგორ ითვისებენ ამ ყველაფერს და აინტერესებთ თუ არა? აუ, ძალიან ინტერესები ქენ. კი, ძალიან აინტერესებთ და ერთი სული აქვს, ესე იგი, როდის გამოზაფხულდება და როდის წავალთ ლაშქრობაში, იმიტომ რომ ეხლა ცოტა ზამთარია, გიო, შენ შეგიძლიეს მანამდე დაამაგრო ესე, მესამე. აა, შემდეგი რომ მოვასწროთ ყველა სასრული ნივთის ნახვა. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ყველა GPS-ები გვაქვს ჩვენ smartphone-ებში, მაგრამ ეს ძველი კომპასი და კლასიკური კომპასი, ტრადიციული. მე მაინც მიყვარს ესე რუკი თვალიერება და მოგზაურობა. აი ბავშვები, ალბათ აი კომპასი ძალიან დაინტერესებს, იმიტომ რომ ყოველთვის საყვარელი ნივთია. აბა სხვა გვაჩვენე გიო, ამოვწურეთ თუ ეგ არის თუ არ იგივე? აა, კომპასის გაკვეთილიც გაქვთ ხალხო? და ძირითადად არის მიგვაქვს საკვები, შრალი. შრალი საკვები აუცილებლად, თერმოსი ალბათ, ხო? თერმოსი საჭიროა. თერმოსი თუ ეხა ეს გვაქვს მაგრამ. აა, უკვე თერმოსი აღარ არის საჭირო. აღარ არის საჭირო. კარავი, საძილეტო მარა და ლეიფი. კარავი აუცილებელი ატრიბუტია. თუ გამისდევით, მივდივართ, დიახ. კი, და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ იყოს ხარისხიანი, იმიტომ რომ გაუძლოს ქარს, წვიმას და იმ სუსხს, რაც შეიძლება თავს გადავხდეს მოგზაურობის დროს. მოკლედ, აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ გიორგი შეგვიძლია უკვე ჩავალაგოთ ეს ნივთები უკან. ამ ტურით დაკავება, რასაც ქვია სათავგადასავლო ტური, ალბათ თუ არ გიყვარს ეს საქმე, წარმოუდგენელია აკეთო, იმიტომ რომ გიორგის სოციალურ ქსელში მის თვალყურს ადევნებს, მოკლედ სულ მთაშია გაჭრილი რა ფაქტიურად და ძალიან მაგარ მიმართულებას ანვითარებ რეგიონის ტურიზმისთვის. იმიტომ რომ სხვა ძალიან გაცვეთილი თემა, მიუხედავად იმისა, რომ მე ძალიან მიყვარს ღვინის ტურები, შესანიშნავია, მაგრამ აი ეს უნიკალური ბუნება, უნიკალური გარემო, რაც წეღან გიორგი მახსენა, ჩვენი რეგიონის აჭარის მთა, ეს ჩანჩქერები, ადგილობრივი სამზარეულო, სწორედ ეს ადამიანი ემსახურება ამ ყველაფრის პოპულარიზაციას.